მოგესალმებით, შემოკარგებო. დღეს გვაქვს ჩვენი პროგრამის დამასრულებელი ვიდეო და დღეს მე თქვენ მოგცემთ აფირმაციას. აფირმაციას არის ფრაზები, ის ფრაზები, რომლითაც ჩვენს თავს, ჩვენს ფსიქიკას, ჩვენს ქვეცნობიერსაც და ცნობიერსაც ვაპროგრამებთ იმაზე, რაზეც ჩვენ გვინდა, იმ სიძლიერეზე და იმ სიკეთეზე, ასე ვიტყოდი. და გეტყვით, რომ ეს აფირმაციები, როგორც წესი და რიგია, იკითხება 29 დღე, დღეში ერთხელ, 29 დღე უწყვეტად, რომ აი როგორც კურსი რომ გაიარა, ხო? ანუ დღეს თითქოს მთავრდება ჩვენი პროგრამა, მაგრამ სინამდვილეში არ მთავრდება იმ ხრივ, რომ კიდევ 29 დღე უნდა იმუშაოთ ამაზე. ამ აფირმაციების მეშვეობით ქალებმა, ხოლო მამაკაცებმა 31 ასია მოცემული. ქალები ასეთ აფირმაციებს და მსგავს ტექნიკებს 29 დღე აკეთებთ, ხოლო მამაკაცები 31 დღე. ესე იგი, დღეში ერთხელ კითხულობთ მინიმუმ, ხო? შეგიძლიათ ორჯერაც და სამჯერაც, თუ მოგიხერხდებათ, ძალიან კარგი, მაგრამ ერთხელ აუცილებელია. კარგი იქნება, თუ დაიდებთ სასტუმალთან, ხო, ანუ საწოლთან და დილით გავუძებისას წაიკითხავთ, ან საღამოს დაძინების წინ. ხო, ერთხელ მთელი გულის ყურით წაიკითხავთ. კეთილი და პატიოსანი. ესე იგი, მე ხლა გიკარნახებთ სულ რამოდენიმე წინადადება. თქვენ მომისმინეთ, შემდეგ გადაახვიეთ ამ ადგილამდე ვიდეო და დაპაუზების მეშვეობით ჩაიწერეთ, ხო? და უკვე დაწერილი გექნებათ და აღარ დაგჭირდებათ ვიდეოს ყურება ყოველ ჯერზე, ხო? ეს გაცილებით უფრო სწრაფად იქნება, ერთხელ ჩაიწერთ და შემდეგ უკვე ამას გამოიყენებთ. მაშასე. უმარტივესი წინადადებებია, მაგრამ უძლიერესი და ძალიან მნიშვნელოვანი ყოველი ადამიანისათვის. მაშასე. მე ვარ ფსიქიკურად, ფიზიკურად და სულიერად ჯანმრთელი პიროვნება. მე მაქვს ძლიერი ფსიქიკა, მე მაქვს ჯანსაღი ფსიქიკა და ძლიერი და ჯანსაღი ნერვული სისტემა. მე ვიცი, რომ ცხოვრებაში ბევრი გამოწვევები არის ხოლმე. ჩემი ფსიქიკა და ჩემი ნერვული სისტემა ამ გამოწვევებს ადვილად უმკლავდება, ადვილად გადალახავს და იყენებს თავისი გაძლიერებისა და გამოცდილებისათვის. მე მძალუც ნებისმიერი დაბრკოლების გადალახვა. მე ვარ თავდაჯერებული, ფსიქიკურად ძალიან ძლიერი ადამიანი. ნებისმიერი გამოწვევა მე მხოლოდ და მხოლოდ მაძლიერ. ამინ. აი ეს იყო და ეს შემოკარგებო. ვიმეორებ, ყოველ დღე, დღეში მინიმუმ ერთხელ, ქალები 29 დღე, მამაკაცები 31 დღე. ამით დავასრულეთ ჩვენი ურთიერთქმედება ამ პროგრამის ფარგლებში. გაძლიერებულები, გაჯანსაღებულები, ხალასები, შუშხუნები და მჩქეფარეები, შემოგვიერთდით ახალ პროგრამებში, იმ პროგრამებში, რომლებიც უკვე არა განკურნებას, თქვენ უკვე განკურნებული ხართ, არამედ წინსვლას, ახალ მიღწევებს, ახალი ჰორიზონტების აღმოჩენასა და გახსნას, საკუთარი თავისა და სამყაროს შეცნობას, სიყვარულსა და ბედნიერებას ემსახურება. მადლობა, მიყვარხართ და დროებით.